საჩუქარი გვაქვს ჩვენ შენთვის. ოხ, მშვენიერი. განა ხო? თუ არა, მე ვერ დავინახე და მანახეთ. აუ რა ჩასაღეჭი საჭრელები კი, რა თქმა უნდა, ამჯერად დათო ისე არის რა, უძლურია. აუ ეს როგორ მიყვარს, აი ეგეთა როგორ მიყვარს რო იცოდეთ? ჩვენი სპონსორია ნიკორა სუპერმარკეტი და დღეს შენ გასაჩუქრებ კამპო ფრიოთი. კამპო ფრიო არის ესპანეთში ხარ? კი, ესპანეთიდან ვიცი ეს ყველაფერი. ესპანური ბრენდი, რომელსაც აქვს ძალიან გემრიელი, ძალიან კარგად შეზავებული, აბსους ღეჭო არ შემიძლია. ეს რომ მოწუწნა ხორცპროდუქტები. ენის ქვეშ. ენის ქვეშ. ენის ქვეშ რო დაიდო ისე. აი ეს არის კარგი ენის ქვეშ. თან ფინალში გავიდა ესპანეთი მშვენიერი. ჩორიზო. უფ. აა დღეს მეორე ნახევარფინალი. დაიდო ეს ჩაწერის დღეს. ხო. გაქვს რამე პროგნოზი? გარდა ამისა, აქვთ დიეტური მიმართულება, ინდაური, ქათამი, საქონლის ხორცი და ძალიან მაგარია ლორია მათი. აუ მშვენიერი აგერ. არა ეს მართლა მიყვარს. ლორს მე ვუძახი, თორე ისე ესენი ეძახიან ხამონს. ხო, აა ხამონზე. ასე არ არიან რა. არა, ხამონი ვარ. საერთოდ სხვა იმაზე. გაჭუ. ნუ ამას შეგინახე? ხო, შემინახე. მართლა. ვის ენდობა, ისიც მაგარია რა. თუ არ ყველა არა, ამას შეგინახა და თუ არ გეჩქარე. შვიდი დღის მერე ჭამას მოდის იწყებ? არა, დათო, სად გადავედი? შვიდ დღე ავღანეთიდან რო ჩამო. დაგახვედრე. რო კი არა, ავღანეთიდან თუ ჩამოყვა. აუ. კაი, გადავდოთ. გადადე. გადავდოთ, გადავდოთ.